გურჯაანის მუნიციპალიტეტში კორონავირუსის შემთხვევები შემცირდა 21 იანვრის მონაცემებით COVID-19 10 ადამიანს დაუდასტურდა. წინა დღეს კი 26 პაციენტს ჯანდაცვის საზოგადოებრივი ცენტრის ინფორმაციით, მათთან ტესტი 58-მა მოქალაქემ ჩაიტარა, აქედან COVID-19 5 აღმოაჩნდა. ჯო ჰოსპიტალში 30-დან 2-ს, კახეთი იონში კი 15-დან 3 პაციენტს დაუდასტურდა. მუნიციპალიტეტში ახალი შემთხვევებიდან ყველაზე მეტი ინფიცირებული ქალაქ გურჯაანში, სოფელ კაჭრეთსა და ჭანდარშია. დღეს დილის მონაცემებით კახეთში კორონავირუსის 47 ახალი შემთხვევა გამოვლინდა.